მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. დღეს ჩვენ ვიმყოფებით მაფიის გადამოლებელ ოთახში და ეს ადგილი მოიწყო თავისთვის იდეაში ნოდარიმ რა, ეს ბოლო პერიოდი არის. მაფია რო აღარ არის, ნოდარამ მოიწყო და პატარა გამოყენება მივეცი პარერამ მეც რა. როგორ ხართ, ეს მაინტერესებს. მე მინდოდა რომ დღეს მოგეხსენებათ საიუბილეო ისა და თლაც საიუბილეო არ გამოდის, იმიტომ რომ რაღაცნაირი ისა მაქვს რა, აურა მაქვს რაღაცნაირი. და მე მინდოდა რომ თქვენი კითხვებისთვის, ყველა ნებისმიერი კითხვისთვის, რაც კი შეიძლება გაგიცდეთ, მე მოგეხსენებათ არასდროს არაფერს არ გატყუებთ და არასდროს არაფერს არ ვაკეთებ განსაკუთრებულს. მინდოდა რომ თქვენი კითხვებისთვის პასუხი გამეცა რა. Q&A კი გასაგებია რომ ანუ უყურეთ მე თან ვიცი რომ როგორც YouTube ვიდეო Q&A ყველაზე მკიდია რა, ანუ დებილობაა რა, მაგრამ ვიღაცებს აქვთ რაღაც კითხვები ჩემთან რა, ჩემი აზრით და აქედან გამომდინარე მინდოდა რომ Q&A ჩამეწერა და ნებისმიერი კითხვა რაც შეიძლება გაგიჩნდეთ ხვალისთვის, დღეს თუ არ გამოვა ხვალისთვის მაინც დამიწერეთ და მე აუცილებლად ჩავწერ ამაზე ვიდეოს და ყველა კითხვაზე პასუხს გაგცემთ ისე როგორც გესიამოვნებთ. აი რომ კითხოთ რომ ვინ გეზიზღებათო ვინ გეზღება იუთუბერებს ყველაზე მეტად და მაგას ალალად გაგცემთ პასუხს რა, თუ მოვძებნა ეგეთი ადამიანი რა თქმა უნდა. ანუ ის არ მაქვს რა, არ მოგატყუებთ არაფერს რა. ხო და დღეს რაზე მინდოდა? დღეს მინდოდა მელაპარაკა იცით როგორ რაღაცაზე? ზოგადად კომპანიებზე ლაპარაკი არ მევასება ხოლმე და არც ახლა არ მინდა რომ ვილაპარაკო რა, მაგრამ გუშინაც წამომაყვირა ერთ მომენტში და ვთქვი რომ აი რაღაც კომპანიები იმის გამო იკავებენ თავს სპონსორინგისგან რომ რაღაცა არასამთავრობო იმებს აწვევიან თქო რა, რაღაცებს აი ღამის მონადირეებზე ვთქვი, იდეოლოგია არასამთავრობო არის ყოველ შემთხვევაში და არავის არ აწყობს მაგ იდეოლოგიის გაღვივა და აქედან გამომდინარე ვფიქრობ რომ მაგის გამო იკავებენ თავს ღამის მონადირეების დასპონსორებისგან და ეგეთ მომენტებში მე ვფიქრობ რომ კომპანიებს მაინც უნდა ქონდეთ რაღაც თავისუფლება რა, ცოტა შებოჭილები ვართ რა, ანუ შეიძლება ახლა არც მოყვეს არაფერი ნეგატიური თუ რაღაცას ვიღაცას ასპონსორებ თუნდაც ეგეთი ანუ, იმიტომ რომ არიან რაღაც კომპანიები არასამთავრობო ტიპებს ასპონსორებენ ხო, ანუ ეს ტიპებს ისე ვიძახი რა. უბრალოდ ანუ მაგის თავისუფლება არის, მაგრამ ვიღაც კომპანიები მაინც ვერ რისკავენ, გეგონა რომ რაღაცა ფეხს იწრევენ. არ არის კაი ამბავი. პლუს მინდა ვისაუბრო YouTube-ის მაყურებელს. YouTube-ის მაყურებელი ძირითადად არის ახალგაზრდები არიან რა. ამაზე ხო თან ხვდებით. მაგრამ უმეტესობა აი ბევრი, დიდი რაოდენობა, აი 50,000 არის ალბათ 15 წლამდელი რა. ეს იმას ნიშნავს, რომ პატარა ბავშვები არიან, რომლებიც კომპანიებისთვის იდეაში არ უნდა იყოს საინტერესო და მაგას რო ვერ ხვდებიან ხოლმე, ხო მე ძალიან მიკვირს რა, იმიტომ რომ საქართველოში ყველა კომპანია დაუშვათ მარკეტერები, მარკეტოლოგები თუ რავი როგორც გინდათ ის დაუძახეთ რა. ხო უნდა იყვნენ განვითარებულები სხვა კუთხით რა, ანუ უნდა ხდებოდნენ რა სხვაობა YouTube-ს და ტელევიზიას შორის. მაგრამ საქართველოში ისეა რომ ეგენიც კი არ ერკვევიან YouTube-ის სამყაროში რა, ანუ მიუხედავად იმისა რომ ჩვენი ასაკის ტიპები არიან და რაღაცები აი აზრზე არ არიან. ყველაზე დიდი პრობლემა საქართველოში საბოლოო ჯამში გამოდის ის, რომ ვიღაცა ნაცნობებს ისე ასაქმებენ რომ არც ფიქრობენ სხვა კადრი უკეთესი შეიძლება იყოს თუ არა. ანუ არც ფიქრობენ. რომ ფიქრობდნენ და მაინც ანუ უყურეთ, მე დავუშვათ აი 80%-ს რომ იკეთებდეს საქმეს ვიღაცა უცხო ტიპი და 70-ს ვიღაც ჩემიანი, შეიძლება ჩემიანი ავიყვანო, იმიტომ რომ ჩემიანს უფრო ვენდობი. მაგრამ თუ ვიღაც ტიპი 100%-ს აკეთებს და ჩემი აკეთებს 22-ს, რა თქმა უნდა უცხო ტიპი მჭირდება მე კომპანიაში და მჭირდება რომ გამოვითარო რა ეს ჩემი საქმე რასაც უნდა ვაკეთებდე. ხო და აქედან გამომდინარე ბიჭო, რაღაცა ცოტა გაიზარდონ უნდა და მე ვერ ხვდები რითი შეიძლება ვაიძულოთ გაზრდა ამ ხალხს რა. ანუ მართლა ვერ ხვდები რა, ანუ ადამიანები ჩვენ ხო ვართ, აი ჩვენ ხო არ გვჭირდება არანაირი გაზრდა რა. ანუ ჩვენ მაყურებლებს მე ვფიქრობ რომ საკმაოდ ჯანსაღი კრიტიკის უნარი, ჯანსაღი აზროვნების უნარი, ყველაფერი ჯანსაღად გვაქვს რა. იმიტომ რომ მართლა ეგრევე ვფიქრობ რა, ანუ ეხლა რო არ მოგატყუოთ რა, აი ცოტანი ვართ, მაგრამ გეუბნებით, ცოტანი მაგიტო ვართ კაკრას, რომ ვიღაცები ვერ ხვდებიან ვაფშე ჩემს ვიდეოებს რატო უნდა უყურონ რა და ჩემს ვიდეოებში მარტო ის გასართობი კონტენტი ხო არ არის, მარტო გართობისთვის ხო არ ცხოვრობთ რა. რაღაცა ინფორმატიული ხო უნდა მივიღოთ, ანუ გასაგებია რომ ეხლა მეორე მსოფლიო ომს არ გიყვებით იქიდან 39-დან 45-ის ჩათვლით, მაგრამ ხო ხვდებით რას გულისხმობ რა.
ხო და ცოტა უფრო უნდა განვავითაროთ ჩვენი გარშემო მყოფები. და მე ძალიან მინდა რომ რაღაცა ისეთი მოვიფიქრო, რაც დაეხმარება ამ არც ისე ზრდასრულ ხალხს, ახალგაზრდა ტიპებს, ვინც ჩვენ გარშემო არიან, რომ რაღაცნაირად უფრო მეტი რაღაც დავანახოთ რა. ანუ ვიღაცა თუ ტელევიზორს უყურებს მხოლოდ და ვიღაცა მხოლოდ YouTube-ს უყურებს, მან არ იცის სხვა აზრი. ანუ ის ადამიანები, ვინც YouTube-ს უყურებენ, ხანდახან ტელევიზორიც უნდა ჩართონ, რომ დაინახონ განსხვავება რა, რატო უყურებენ YouTube-ს, ხო უნდა იცოდნენ. იქნება და ტელევიზია მაგათთვის უკეთესი არის, ხო? ანუ ხო ხვდებით რა გულისხმობ. ანუ მე არ ვიძახი რომ ტელევიზია უკეთესია და არც მინდა რომ იყოს უკეთესი, მაგრამ ანუ YouTube და ტელევიზია ეს ორი სხვადასხვა მხარე რა, ერთმანეთთან შედარებით დაპირისპირებული. ან თუნდაც აი BMW-ს და Mercedes-ის ტიპები რო არიან. BMW-ს ზღოლები იძახიან, ფუ Mercedes-ის ტიპები. ანუ Mercedes-ში მაშინ ხომ უნდა იჯდნენ, ისხდნენ და გაიაზრონ რა არის სხვაობა მას და BMW-ს შორის. არა, ჩვენ ქვეყანაში ეგ არ გვჭირდება რა. რაღაცა ჩვენი წარმოდგენები გვაქვს, ყველანი ფანტასტიკაში ვცხოვრობთ და ამ ფანტასტიკაში ვისაც გვინდა იმას მხარეს ვირჩევთ და მეორე მხარეს არც კი გამიხილავთ. ეგ არის ყველაზე დიდი პრობლემა საქართველოში. რომ არ შეგვიძლია მეორე მხარის გააზრება და გარკვევა და რა უნდა და ვაფშე რას იძახიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ის თუ არ განვაანალიზეთ, ანუ ორი ვარიანტი თუ არ ვაფშე შეიძლება ორი ვარიანტი გქონდეს და არც ერთი არ ვარგოდეს, ეგეთი ისიც ძალიან ბევრია, სხვა შორის მაგალითი ჩვენ ქვეყანაში, მაგრამ ანუ რაღაცების გაანალიზების უნარი გვაქვს დაკარგული. მართლა რა, აი ალალად ვიძახი, რომ მე ვფიქრობ, რომ ვიღაცა ადამიანების მაგრა გვაკლია ანალიზის გაკეთების უნარი, აი ორი ვარიანტი რო გვაქვს, მესამეს ძებნას არც ვიწყებთ. ანუ არც ვიწყებთ რავს გულისხმობ. არც კი ვფიქრობთ, რომ ამათზე უკეთესი რაღაც შეიძლება არსებობდეს. მაგრამ აი ნახეთ რა, ანუ ვიღაცა ადამიანი არის ბათუმში მიდის დაასვენებლად, ხო, დაუშვათ ზაფხულში. ვიღაცა ადამიანი არის, რომ აი ანტალიაში მიდის დაასვენებლად რა. და ეს ორი ვარიანტი რო აქვს, იქ მესამეს აღარ განიხილავს. იქ არც ფიქრობს, რომ საბერძნეთი, კვიპროსი, იტალია, ესპანეთი, რომელიმე შეიძლება ჯობდეს. აი ეგ არის ყველაზე დიდი პრობლემა. და ჩემი თხოვნა იქნება, რომ აი ჩემს ვიდეოებსაც რო უყუროთ კრიტიკით. ანუ კრიტიკით ყურება რას ნიშნავს? მე რო მაქსიმალურად რაღაცა მინუსი მიპოვოთ და იმ მინუსზე მელაპარაკოთ, მითხრათ. ოღონდ რა თქმა უნდა ნორმის ფარგლებში, რომ აი შენ ეს არასწორი რაღაც თქვი, ან ჩემი აზრით მე ეგ არასწორი არის. და ძალიან მინდა რომ ეხლა მოვაწყო ეს საიუბილეო დღეს კი არის ვითომ, მაგრამ საიუბილეო პონჩი მინდა რომ ვიღაცა 10 ადამიანთან მოვაწყო აი ფულ მაფიაში რაღაცა დღე დავგეგმოთ თქვენ 10 მსურველი ვინც იქნებით უკეთესი იქნება თუ რაც შეიძლება ზრდასრული ადამიანებია ხო რა და მოდით და რაღაცა თემები რაც გაქვთ აი ჩემი ვიდეოები რაც გაქვთ ნანახი მოდით და მოისმინეთ რაღაც თემები და ჩავწევოთ ერთი ვიდეო სადაც აი 10 ადამიანს რიგითობით დაველაპარაკები და ესე რა და დამსწრებით გვეყოლება გადაგასაღებად მხოლოდ ერთი ტელევიზორი და ტელეფონი მაქვს კამერა კაროჩი ხო ხვდებით ანუ ეგეთ რაღაც გაკეთება მინდა რომ აი ფულ რუმში მობრძანდით მე ბილიარდზე დაგპატიჟებთ PlayStation-ზე დაგპატიჟებთ პროსტა დრო და თარიღი დავგეგმოთ მაგისთვის აუცილებლად რომ შევიკრიბოთ და აი ვიღაცები ვის ცხართ დაპლივსდით ეგეც მინდა რომ რაღაც სურვილი გამოხატეთ რომ ეგ მსგავსი ტიპის ვიდეო გადავიღოთ მე მირჩევნია რომ ჩემს ვიდეოში 10 არაცნობილი ადამიანი მყავდეს ვიდრე 10 იუთუბერი და ერთი და იგივე სახეებით გიტკეპნოთ ერთი და იგივე თემა რა იმიტომ რომ ახლა თანამედროვე YouTube-ში ერთადერთი საკრიტიკო რაც არის ის რომ ყველგან ერთი და იგივე სახეები არის. არსებობს ძალიან ბევრი სხვა ცნობილი ადამიანი, მაგრამ ეს ცნობილი ადამიანები მაქსიმუმ გამოჩნდნენ გიორგი ვარდოსანიძესთან რა. იმიტომ რომ ის მასაც სანაცნობო წრიდან გამომდინარე რა, მის მეგობრები არიან სამსახიობო სფეროში და მანდან გამომდინარე სხვა ადამიანები შეყავს თორე. დალშე YouTube-ი არის რავი 20 კაცი ალბათ, ხო და ეს 20 კაცი ყველგან ესე დადიან ესე რა, დადიან. ხო და რაღაც ახალი გვჭირდება ჩემი აზრით და ამაში ყველაზე მეტად დაგვეხმარება ის რომ ჩვენი მაყურებელი ვიღაცები აი 10 ადამიანი თბილისში ვინც ცხოვრობთ უმჯობესი იქნება თუ დიღომში ცხოვრობთ ვაფშე უფრო გაგიმარტივდებათ მოსვლა მირიამების 31-ში ვართ ფულ რუმში
და ერთი დღე დავიგეგმოთ ისე, რომ აი აქ მობრძანდეთ და აი აქ ჩვენ ვისაუბროთ რაღაცა კონკრეტულ თემებზე რა. ცოტა შედარებით ადრე მოგვიწევს მოსვლა, უკეთესი იქნება თუ კვირის დღე, მაგრამ კვირის დღეებში მუშაობთ. ან შაბათ შეგვიძლია რომ აი 2 საათზე მოვიდეთ და დავსხდეთ და ვილაპარაკოთ რა. ანუ რაღაც დღეს ავარჩევთ. უბრალოდ თქვენ დაწერეთ ვის გექნებათ სურვილი და მანდ გამომდინარე ვის როდის გცალიათ რომელ დღეებში ეგეც მითხარით და მაგის მიხედვით გავაკეთოთ. თუ გაწყობთ, გაწყობთ. თუ არ გაწყობთ, არ გაწყობთ. საიუბილეო არ გამოვიდა ეხა ეს. მაგრამ მე განახებთ აი აქ ცხვირზე რაღაცა მქონდა და ლენკამ გამიხეთქა და ეხა დამძრეული მაქვს. კარგად იყავით, ძალიან მიყვარხართ. ვიდეო გამოიწერეთ, არხს ალაიქეთ და კომენტარები და არ ვიცი რა ქენგ გადაწერეთ.